ხალხი მიჩინა ხა. Başım insanın მოვიარე ჩვენ ბოლნისის რამდენიმე სოფელი, უმეტესად ხალხი გვისმენს, პირად საუბრებში ყველა იძახის, რომ დადებითად არიან განწყობილი ქართული ოცნების მიმართ, მაგრამ რადგან არსებობს ასეთი ზეწოლა ადგილობრივი პოლიციელებისგან, გამგებლის რწმუნებლებისგან, ამიტომ ღიად ვერ აფიქსირებენ თავიანთ სიმპათიას ქართული ოცნების მიმართ. Кто Иванович подписал, посол это депутата, кто подписал, его буду поймать. Ну, у нас нажимать буду, чтобы мы боится, он что говорит, мы это поддержка. Это неправильно. Я уважаю это Иванишвили. Я хочу его подписать, его буду поддерживать. პროექტი ხორციელდება და პროექტს ქვია ჩვენი უფლება იცოდე და ჩვენ მოსახლეობას, ადგილობრივ მოსახლეობას ვაცნობთ მათ საარჩევნო უფლებებს, ასევე ვეწევით წინასაარჩევნო აგიტაციას, ვაცნობთ ჩვენი პარტიის პროგრამას. ბოლნისის რაიონში საკმაოდ კარგი განწყობაა, მოსახლეობა ხვდება, რა თქმა უნდა, კეთილგანწყობით, ისინი მხარს უჭერენ ქართულ ოცნებას. გზა გაფუჭებული არის, არაფერი არ არის. არა. იმ დღე ეს დეპუტატ ჩამოსული იყო აქ. ჩვენ რაიონში იყავი და ხუთი კაცი. ხუთი კაცი წავიდა ჩვენ რაიონში. დასალები წყალი არ არის. ეს ნახევარი საათი დილით ერთ სუტკაში ნახევარი საათი დილით მოდის. თუ წყალი არ არის, კაცმა შეიძლება ცხოვრობით, ა?.